მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ ვოხო და დღეს მეგობრებო ვიღებთ ისევ Car Parking-ს ერთს მეგობრებო და დღეს ვარ მეგობრებო ერთი დღე ვარ მარშრუტკის მძღოლი Car Parking-ში. ქუთაისი თბილისი. მოკლედ მყავს ასეთი ყვითელი მარშრუტკა. აი ასეთი ნომრებით, მაგარი ნომრებით რაღაც მოხდილი და დავქოქოთ ჩვენი მანქანა, ოი სიჩქარეში მქონია მეგობრებო, სიჩქარეში ჩავაგდოთ რა, ნაინც რა შეიძლება და ხმა მოусმინოთ. უფ, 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 რა მაგარი ხმა აქვს ძმა. ვახ, ვახ, გავარდი უცებ. ძალიან მაგარი მანქანაა, ძმა, ძალიან მაგარი და წავედით, ახლა ავიყვანოთ ავიყვანოთ მეგობრებო, ხალხი ავიყვანოთ. გააჩერეთ, გააჩერეთ. აჰა, ბატონო, გავაჩერე. თბილისში მიდიხართ, ხო? აბა, საწავალ ძმა. ამოდი. რამდენია მგზავრობა? 10 ლარი, წამოდი. რა ამბავია? ამბავი კი არა, იაფია, წამოდი, წამოდი. კარგად მოკეტე რა მაგარები. ე მოკეტვა, ეხა კარგად მოკეტე. კაია, ემას. რას მისიგნალებ ძმა? წავედით, წავედით. აჰა, აქ არავინ არაა გაჩერებაზე, პარკინგი ჩავრთოთ, წავედით, აბა. გააჩერეთ რა, გააჩერეთ. აუ, ისა, ბატონო, მალე ამოიტანეთ რა მაგ სუმკა რა. მოიცა, მოიცა კაცო, ვის აჩქარებ შენ? ის ვაჩქარებ და ეხა დაგტოვებთ მაგ ვაფშე აღარ ამოგეშვებთ დროს ეხა ამოდით რა. რას მეჩხუები აქ, რას მიყვირიხარ? ჩერდი რა. წავედით მეგობრებო, ოპა 100. ბატონო, ცოტა დელაიარეთ, არაფერი არ გამიტეხოთ. სუმკაში რაღაცები ვიდევთ, არაფერი არ გამიტეხოთ. ვაიმე რა, რას აკეთებ, რას აკეთებ? ნელა იყავით, ნელა იარეთ რა, ვინც შენ პრავა მოგცა. ნელა იყავით, ცოტა სად უსწრებთ კაცო ამ მანქანას, სად უსწრებთ? თუ არ იცით ტარება, რა გინდათ მარშრუტკაზე და ვერ დაჯექით სახლში? აუ წესიარად ილაპარაკეთ რა. თქვენზე კარგად ვიცი ტარება ეხა. გაჩერდით რა. მოიცა ერთი. სიმღერები ხო არ ჩავრთო? რა სიმღერები ძმა? კაი, კაი, ხოხო, რა მოგივიდათ ასეთი კაცო ჩართოს პატარა ხმაზე. ხო, ხო, პატარა ხმაზე ჩავრთავ ეხა სიმღერებს მოიცადე. მოიცადე. აუ ეს ისინი მოიცა, მოიცა გადავაყენებ რა აგერ მოიცადე, მოიცადე გადავაყენებ აგერ. აუ ეს ისინი დინამიკი რავა სულ გაფუჭებულია ეს. მოკლედ რა. ოპა, წავიდა. წავედით. მოიცა, მოიცა, რა მხილო ხმაზე გაქვს ჩართული, ცოტა დო უციეთ რა. ვერ გავიგე რა მითხარით? რა გითხარით და დო დაუწიეთ რა ამ სიმღერას. ვერ გავიგე რა მითხარით, ცოტა ხმა მაღლა ვერ მეტყვით? დაუწიეთ ამ სიმღერას, დაუწიეთ. ხო და რას მიყვირიხარ კაცო, ვერ მეტყოდი წესიერად? ამას გადაუსწროთ, ვაიმე სად უსწრებ? ამან თუ ტარება იცის ეხა რა. ნახე ეხა ეს უნდა დასვა. ეს უნდა დასვა ეხა საჭესთან. აუ დამშვიდდით რა ქალბატონო რა. აუ მოიცა მირეკავენ. აუ ეს ისა გოგია ეხა გათხრეშილი მთვრალი იქნება რა. ანუ ხო გოგი? აი. ბიჭო, სადა ხარ ბიჭო, სად დაიკარგი აბა? მითხარი აბა, სად დაიკარგი? მე დავიკარგე თუ შენ დაიკარგე? აი ბიჭო. აუ, მითხარი ერთი ეხა სად დალიე რა და სად დავლიე და მე და ირაკლიმ გადავკარეთ ერთი ორი ჭიქა რა. ვერ ვეღარ დაგველევია. ხო, გეტყობა ორი ჭიქა რო ისაქენი. გადაკარი. მოიცა, ეხა პოლიცია დამაჯარიმებს, გათიშე რა. არა ბიჭო, შენ ეხა წამოხვალ ჩემთან რესტორანში. კაი ღვინო, კაი რესტორანი. კაია რა და დავლიოთ ერთი. მოიცადე, გოგი, რა რესტორანი ისა, ქუთფილიში მივდივარ, მარშრუტკაზე ვარ. მარშრუტკა კი არა ის კიდე რა. აქ გამიჩერეთ. ეხა დამაჯარიმებენ მარშრუტკაზე ვდივარ და გამითიშე რა. ხო და მარშრუტკაზე რო ხარ ძმა, მარშრუტკას ოთხი ბორბალი ხო აქვს? ხო აქვს ოთხი ბორბალი? აქ, მერე? ხო და მაგ ოთხ ბორბალს დაატრიალებ და მოხვალ ჩემთან რესტორანში. რესტორანში კი არა, ესე კიდე გამითიშე ერთი რა ძმა ხარ. აა დამღალეს კაცო. ამღალეს კაცო ამ იმან თრანმა კაცებმა და რაღაცებმა აქ მიშლიან სამსახურში რა ხელს და ოპა სად გადააჭრა ძმამ? კინაღამ ავარია ესაქმე. ეს მგონი თრალია. ნელა ნელა ეარე რა სად ასწრებ ნელა? ნელა ვიარო არა ეს კიდე მოიცადე ქალბატონო გრაფიკში უნდა ჩავეტიო თორე ეხა სხვა ხაზმა თუ გადამასწრო და კლიენტები ამახია არ მინდა. ოპა 150 ნახე რას დადის. ჩემი ძმა გააჩერე რა აქ. ვერ გავიგე. გააჩერე თქო. ვერ გავიგე. გააჩერეო, გააჩერეო, გოუჩერე. ძმა, ეხა რა გაგიჩერო, ეხა 170-ით მივდივარ ძვლივს ავიღე სიჩქარე და რა ეხა რა გაგიჩერო. გააჩერე, თორე არ ვიცი რას გიზამ. დროზე გააჩერე ეხა. დროზე გააჩერე. აუ, ხო უნდა შემაწყვეტინოს, რა გინდა ძმა, რას ყვირი ხარ? რა გინდა? აუ, ეხა გადმოდი შენ მანქანიდან. რატო არ გამიჩერე? ძმა, რა გინდა, ვერ გავიგე, გააჩერეო, გაგიჩერე. ვერ გავიგე, რა გინდა, გააჩერეო, გაგიჩერე, გააჩერე მითხარი, გაგიჩერე. ხო გაგიჩერე. არ ვიცი რა, ამნაირი რაღაცა რამე. მითხა. ძმა, მერე როდის გააჩერე ძმა? თბილისში ჩავედით უკვე? იქნება არ მინდა მე თბილისში წასვლა. ხო და რას ამოდიოდი აქ? ეხა ფული მეიტა. 10 ლარი. რა 10 ლარი ბიჭო? შენ რას აბრახუნებ ამ კარებს? მოიცადე ბიჭო. დროზე ეხა. დროზე ეხა. მოიცა ეხა ჩამოვლი და არ ვიცი რას გიზამ. ვის უბრახუნებ ბიჭო კარებს? არც შენი ფული მინდა და არც არაფერი. გადი მან დამანებე თავი. მოდი ბიჭო აქ ვის გაექეცი? აუ ბიჭო. ტვინი არ შეჭამეს ბიჭო? აუ მერე დაგიწყებენ რატო არ გამიჩერეო? ხო გაუჩერე ხალხო ეხა. აშკარად მე ვიყავი მართალი, ეხა გაუჩერე, როცა მითხრა თავის დროზე გაუჩერე. კაი, დაწყნარდი ეხა დაწყნარდი, არა აუშავს. ხდება ხოლმე, რა ვქნათ ეხა? არა, ეხა ხო გაუჩერე, რისთვის დამიწყე? ეხა ხო ღირს ეხა მიუბრუნდე და ვეჩხუბო კიდევ. გაჩერდი ეხა დაწყნარდი, ნუ გეშინდი, დაწყნარდი. აუ ეს ბენზინით მელე ვარ რა. წავიდე ცოტა ჩავაჭირო. ვაიმე კინაღამ დაარტყა, რას აკეთებ ძმა? მე ვიცი რას ვაკეთებ ძმა, გამანებეთ. ისა, ჩემი ძმა გააჩერე რა, აი აქ ერთ წამ ხუთ წუთში მოვალ რა. აჰა, გავაჩერებ, მაგრამ მალე მოდი რა. ორ წუთში აქ ვარ. მალე მოდი, თორე დამაჯარიმებენ. კაი ძმა რა, არავინ არ დაგაჯარიმებს, უცებ მოვალ აგერ პურს ვიყიდი და მოვალ. აუ პურს თბილისში ვერ იყიდი. აუ ძმა მოიცა ავარიული ვიჭავთო.. აუ ძმა, სადაა ეს კაცი ამდენ ხანს რა? კიდე არ უყიდია ეს პური. წადი კაცო, დაძარე ეს მანქანა. 10 წუთია ველოდებით უკვე. დროზე ეხა თორე ჩამოვედი აქ. რანაირი მძღოლი ხარ შენ? აუ მაცადეთ რა კალბატონო. მაგრამ იცი მართლა ხო არ დავტოვო ეხა. დატოვე კაცო ერთი. ხო და წავედი ერთი რა. ე, სად მიდიხარ ძმა, სად მიდიხარ? სად მივდივარ და წავედი კაცო. ჩემი ძმა. მაგ რო გადახვალ გამიჩერენ რა. მოიცა, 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 ეხა ვერ გავიგე. მე თუ გადავედი, ვინ გაგიჩერებს? აა. მგონი გევიგე. ანუ მე უნდა გადავიდე ერთ წამ. ეხლავე ერთ წამ. ვაიმე რას აკეთებს ეს კაცო, რას აკეთებს ეს? ვაიმე დედა.